გამარჯობათ, აი დღეს პარასკევია, 4 საათია და რა თქმა უნდა უნდა გვისმინოთ რადიო სივრცის FM სიხშირეზე 98.5, კახეთში 102 და 3 და თვალყური უნდა გვადევნოთ ჩვენ Facebook და YouTube გვერდებზე და რა თქმა უნდა ყოველთვის განებივრებთ საინტერესო თემებით. დღეს კი უკვე მალე გაზაფხული მოვა, ზაფხულიც მოყვება და მინდა ვისაუბროთ სხეულის კორექციაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მეც ძალიან ბევრი შეკითხვები დამიგროვდა და ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიე ჩემი მეგობარი და ძალიან გამოცდილი სპეციალისტი ამ სხეულის კორექციის სფეროში და ზოგადად ესთეტიკური მედიცინის სფეროში, პიარი სპეციალისტი, ჩემი უმშვენიერესი ქეთი მაჭავარიანი. მადლობა ქეთი, რომ დრო გამონახე და მოხვედი ჩემთან სტუმრად. დღესდღეობით ქეთი წარმოადგენს ფრეია, კლინიკა ფრეიას და ეხა ამომწურავად ვკითხავ თუ როგორ უნდა დავიწყოთ სხეულის კორექცია, როგორ მოვემზადოთ ზაფხულისთვის, რუჯისთვის და ასე შემდეგ. მოგესალმები. ეს კი გინათია, რამდენადაც გვიყვარს ქალბატონებს გაზაფხულის მოახლოება და ზაფხულის მოახლოება, იმდენად შფოთვებში ვარდებით ხოლმე, იმიტომ რომ ზამთარში მაინც ვიმალავთ სამოსით, ამ ყველაფერს რაღაცა. მოკლედ გაზაფხულზე ვეღარაფერს ვეღარ ვიმალავთ და უკვე ვიწყებთ ფიქრს რა, როგორ გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვიყოთ მომზადებულები ზაფხულისთვის და ცოტა თამამებიც კი. და ძალიან მშურს ხოლმე ამ დროს მამაკაცების, რომ ეს შფოთვები მათ არ აწუხებს და ჩვენ აბა ისე რა უცნაურია, არასდროს რო არ აწუხებთ. ხო, მაგრამ მინდა გითხრა სტატისტიკურად, რომ 70-30%-ზე მოდის უკვე თავის მოვლის პროცენტულობა, მამაკაცებმაც დაიწყეს თავის მოვლა და ეხა შენ ახსენე, რომ მე დღეს წარმოვადგენ ფრეიას კი, სადაც ძირითადი მიმართულება და ხაზი არის ტანის მოვლა და სხეულის კორექცია და იქაც მამაკაცები უკვე რაღაცა ესე გადანაწილდნენ, რომ იწყებენ მზადებას საგაზაფხულოდ. ესე იგი დადიან მამაკაცები, მომხმარებლები ყავთ, ხედავ. კი, დადიან უკვე ულიან, იმიტომ რომ აქვთ ხოლმე ხშირად ღიპის პრობლემა მამაკაცებს და აი ამ პრობლემის ცელულიტის პრობლემა ვიცით რომ არ აქვთ, მაგრამ აქვთ ღიპის პრობლემა. აი მე მოდი პირველი კითხვა დავსვათ, აი ამ ღიპს რომელი აპარატი არის რამოდენიმე აპარატი. ხო, არის MES-ის აპარატი არის, რაღაცა ანუ ვიზუალურადაც ეხა კადრებს გადაფარავს თქვენი პროდიუსერი და თვალნათლივ დავინახავთ და ადებენ ანუ კუნთზე, რომელიც მუშაობს უშუალოდ კუნთის გამოყვანაზე, მაგრამ კუნთის გამოყვანამდე სანამ მივა პროცედურა, უნდა მოხდეს ცხიმის დადნობა. ცხიმის დადნობა ხდება ლიპოსლიმით, ის ასევე კრიოლიპოლიზის სახელითაც არის ცნობილი ეს პროცედურა. ანუ ვაკუუმის საშუალებით შეისრუტავს ცხიმოვან ქსოვილს და ყინავს დაახლოებით -6 გრადუსამდე და მერე ეს გაყინული ცხიმი ლიმფურ სისტემაში გადადის, მერე გამოიდევნება გარეთ შარდის გზით და ასე შემდეგ, მოკლედ. ანუ ჯერ ხდება რაღაცა პროცედურების თანმიმდევრობა და ამ ღიპის პრობლემაც უკვე ნელ-ნელა გვარდება. ანუ ჯერ ცხიმს მოიშორებენ, მერე კუნთს გამოყოფენ და ასე შემდეგ. თან პარალელურად შეიძლება ჩაირთოს მეზოთერაპიის პროცედურებიც, რომელიც ინექციით კი კეთდება ღიპზე და ღიპზე მუცელზე, ანუ ასე ეგრეთ წოდებულზე და ეს ცხიმის პროცესიც უფრო დნობის პროცესიც უფრო მარტივი და სწრაფია ამ შემთხვევაშიც. ანუ ძირითადად ეს კომბინაციები გამოიყენება ხოლმე, თუმცა აქტიურად არის ჩხელის მასაჟიც ხოლმე ჩართული და სხვა აპარატურული მეთოდებიც, მაგრამ ძირითად კომბინაციაში არის ხოლმე მეზოთერაპია, ეს ცხიმის დამშლელი მეზოთერაპია, ლიპოსლიმის პროცედურა ანუ კეთდება ეს ნემსებიც. კი, ცხიმოვანი ფენა სადაც არის, ყველგან კეთდება ეს მეზოთერაპიის პროცედურა, ეს თეძო იქნება მკლავი თუ მუცელი, მათ შორის. და აი ესე რამდენ პროცედურაში იშლის ქეთი? იცი რა, აი ხა მაგალითად ჩვენ გვყავთ რამოდენიმე ესეთი მამაკაცი, მათ შორის ცნობილებიც, ხარ დავასახელებ, რომლებმაც აი 7 პროცედურაში მაგალითად ერთ-ერთმა, რომელიც ჩემი მეგობარიც არის, -6 სანტიმეტრი დაიკლო. რას მეუბნები? ესე იგი ესეთი თან თუ კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხა თანამედროვე ესთეტიკური მედიცინა ძალიან დახვეწილია 21 საუკუნეში, ეს ცოტა წლების წინ კიდე რაღაცეები იყო. ძირითადად ძალიან ახალი სფეროა მაინც რა მსოფლიოშიც და მათ შორის საქართველოშიც. აი 20 წელია რაც დავიწყეთ აქტიურად ეს აპარატები და უკვე იმდენი შემოვიდა და ისეთი გაჯერებულია ჩვენი ბაზარი, რომ ცოტა მე მაგალითად ვიბნევი, აი რაზე სად მივიდე, ვის მივაკითხო, რომელი აპარატია კარგი და ეხა ამ ყველაფერს გკითხავ. კი, აუცილებელია და მეც ყოველთვის ძალიან ჩემ მეგობრებთან ვცდილობ და ისე საჯაროდაც, რომ ძალიან გულწრფელი ვიყო, იმიტომ რომ ის ადამიანი რომ მივა იქ კონკრეტულ ცენტრში, აუცილებლად უნდა ქონდეს შედეგი. უნდა დახვდეს პროფესიონალი ექიმი და უნდა დახვდეს ისეთი აპარატურა, რომელიც შედეგის გარანტია. ეხლა დღესდღეობით მსოფლიო ესთეტიკაშიც და საბედნიეროდ საქართველოშიც და კონკრეტულად ფრეიასკინში სხეულის მოვლის მიმართულება ძალიან არის განვითარებული და უკვე წლებია აი ამ გამოცდილებას უზიარებენ ქართულ ქალბატონებს და არა მარტო ქალბატონებს, მამაკაცებსაც მათ შორის. ანუ აქვთ ძალიან ბევრი აპარატურული მეთოდი, მათ შორის ხელითაც, სადაც ძალიან კარგ შედეგებს დებენ. პრობლემები შეიძლება იყოს რამოდენიმე, როცა რაღაც გვინდა, ხო? შეიძლება ცელულიტი გამხდარი იყო და ცელულიტი ქონდეს, რა თქმა უნდა, პრობლემა და ქონდეს ცელულიტის პრობლემა. ამას ინდივიდუალურად უდგება ისეთი პროგრამა, რომ ცელულიტის პრობლემა მოაგვაროს. მაგალითად გვაქვს წონის პრობლემა, ცელულიტის, ანუ ყველაფერი გვაქვს ცელულიტი, კორექცია გვინდა, ის გვინდა გახდომას და ასე შემდეგ. მაგ შემთხვევაში უკვე სხვა პროგრამა დგება და ეს არის ინდივიდუალური. ამიტომ კონსულტაცია აუცილებელია, ეს არის უფასო, მოვა, ექიმთან გაივლის კონსულტაცია, შეუდგება პროგრამა და შემდეგ უკვე დაიწყებს მკურნალობას ამაზე. თუმცა უკვე რაღაცა ისინი გამოკვეთილია ლიდერები ბაზრის რა პროცედურა. აი მაგალითად მარტო ცელულიტის დამშლელი, აი ვთქვათ, რომელი აპარატია? ცელულიტზე მუშაობს მაგალითად ენდოსფეროს პროცედურა ძალიან კარგად. მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ნაკლებად ტრავმული პროცედურაა, ძალიან ეფექტურია. წინა წელსაც რო ვიყავი გამოფენაზე, იქაც ყველა ქვეყნის და მასაჟისტების მიერ აღიარებული პროცედურა იყო და აღიარებდნენ, რომ შედეგებით ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური პროცედურა იყო, იმიტომ რომ ესე იგი რაღაცა ვიბრაციული საშუალებით ხდება სხეულზე ზემოქმედება და შესაბამისად არ არის ძალიან ტრავმული. მაგალითად, ვისაც აქვს ვენების პრობლემა, ამ შემთხვევაში ძალიან კარგია მათთვის ენდოსფეროს პროცედურის გაკეთება, იმიტომ რომ არ აზიანებს და თან ისეთ ცხიმოვან ფენებზეც მუშაობს, სადაც მაგალითად ხელით ვერ წვდება მასაჟისტი და ვერ ერევა. შესაბამისად, ხო, სხვადასხვა მეთოდები. თუ არ გაქვს ვენების პრობლემა და ასე შემდეგ, უკვე კომბინაციაში შეიძლება გაკეთდეს სხვა აპარატურებთან ერთად, მაგალითად, ენდოსფერო და უფრო ეფექტი მოგვცეს ცელულიტთან და კორექციასთან ბრძოლაში. ეს არის ერთ-ერთი იდეალური პროცედურა ცელულიტთან და სხეულის კორექციასთან საბრძოლველად. მოკლედ, ჩემ ფავორიტს გეტყოდი. აჰა. და აი ეს კრიო მოყინვის აპარატი რო ახსენე, ეს როცა წონის კლება გვინდა, მაშინ ანუ ერთად გვინდა, მაგ ენდოსფერაც და ესეც შეგვიძლია ერთად გამოვიყენოთ. აუცილებლად, კი, რა თქმა უნდა და ანუ წლების შედეგად რაც უკვე ვაკვირდებით და ისედაც აპრობირებულია ესე ყველას მიერ არის ის, რომ კომბინაციაში უფრო კარგ შედეგებს იძლევა აპარატურა და ხელით. რასაც ხელი ვერ აგვარებს, მეც გამომიცდია, კი. რასაც ხელი ვერ აგვარებს, მუშაობს აპარატი, რასაც აპარატი ვერ მუშაობს, მუშაობს ხელით. აი ხელით უფრო კარგად ზერწავენ, მოყვებათ კუნთი, ასე შემდეგ და ოღონდ ამ ყველაფერს კიდე ხაზგასმით აღვნიშნავ, რომ უნდა აკეთებდნენ პროფესიონალები და შემდეგ კომბინაციაში ეხლა ჩვენთან ანუ ფრეია სკინში იქ ჩვენ ვაკეთებთ ოთხ ხელში მასაჟს ანტიცელულიტურს და წარმოიდგინე ოთხი ხელი შენ სხეულზე პროფესიონალურად რომ მუშაობს. ორი რა არის და მერე ოთხი. და მართლა ძალიან კარგი შედეგები აქვს და არის ხოლმე რომ აი მესამე პროცედურიდან უკვე გრძნობენ გარშემოწერილობის შემცირებასაც, ცელულიტის ცელულიტი ცოტა რთული რაღაც ეს არის ანთებითი პროცესი და შესაბამისად ცოტა ეხლა აღარ დავიწყებ რაღაც სამედიცინო ტერმინოლოგიით საუბარს, რადგან მაყურებელს ძალიან მარტივად გავაგებ. რთული და ეს ჩვენც ალბათ ბევრს გაგვიკეთებია და არაგულაგებია და ეს ხელით ჩაგვიქნევია, რომ კაი ეხლა ანტიცელულიტური მასაჟი არ შველის ამ ყველაფერს და იმიტომ რომ გაუკეთებიათ კურსი, მაგრამ აქ არის ხოლმე ძალიან ბევრი ფაქტორი. ან არის არასაკმარისი და 7 და 10 პროცედურა არ არის ხოლმე საკმარისი ამ შემთხვევაში და არის ძლიერი ანთებითი პროცესი და ძლიერი ღრმად ჩამჯდარი წლების ცელულიტი და იმას 10 პროცედურა როგორ უშველს, ეს ხო წარმოუდგენელი რაღაცა. ან არის არაპროფესიონალის მიერ გაკეთებული და აი ბევრი ფაქტორია ხოლმე და მე მინდა ვუთხრა ქალბატონებს, ვისაც გაკეთებული აქვთ ეს პროცედურები და ხელი აქვთ ჩაქნეული, ეს ესე არ არის მეგობრებო. როდესაც აი კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ძალიან დიდი სიამაყით, იმიტომ რომ ეს ხაზი გვაქვს ჩვენ აღებული ფრეია სკინში, რომ ვინ ჩვენთან მობრძანდებით, ნამდვილად და გაიკეთებთ, შენც ხო გაიკეთე და თან იცი და საოცარი პროცედურები გაქვთ, საოცარი, შენ თავზეც გამოცადე, რომ აი სატესტოდაც რო გაიკეთო, მიხვდები, რომ შედეგი გაქვს, იმიტომ რომ გრძნობ, რაც არ უნდა არ ერკვეოდი ამ პროცედურაში, გრძნობ როგორ აკეთებს და როგორ მუშაობს შენზე სპეციალისტი, თუნდაც აპარატით, თუნდაც ხელით, მაგას არ აქვს უკვე მნიშვნელობა. ქეთი, კიდე რა მაინტერესებს ამ ფრეია სკინში რა პროდუქციით მუშაობთ? პროდუქცია ჩვენ ძალიან გვიყვარს, არ ვიცი ხა რეკლამა გამოვა თუ არ გვინდა, მაგრამ პროდუქციას რაც შეეხება ძალიან კარგად თანამშრომლობთ და ვმუშაობთ ველედათ, იმიტომ რომ პროფესიონალი ხაზია და ძალიან კარგი სხეულის ზეთები და ანტიცელულიტური კრემები აქვს და ამით ვამუშავებთ ხოლმე, ხედავენ ჩვენთან კლიენტებიც ამას, რომ ანტიცელულიტურ მასაჟის დროს ძალიან აქტიურად გამოვიყენებთ ხოლმე ამ ყველაფერს და აპარატებზე ხშირად არ ჭირდება პროდუქცია. აპარატები ეს თვითონ მაგალითად ენდოსფეროს საერთოდ არ ჭირდება. ხო, ენდოსფეროს არ ჭირდება, კი. მართალი ხარ, ხო. ზოგიერთს თავის ისა აქვს ეს ჟელე და ის. ხო, კრიოლიპოლისას მაგალითად თავისი სითხე აქვს, სითხეში იმაშვება სალფეტკი, ეფინება ამ კონკრეტულ ზონაზე და ისე იყინება ცხიმი მაგალითად, ამაზე პროდუქციები, ნუ არ არის საჭირო. ხო, აი ეხა ქეთიმაც აღნიშნა და მეც მაგალითად მართალია წლების წინ მესამე ფეხმძიმობის მერე მქონდა ცოტა ცელულიტი და აი ესე 7 პროცედურაში ავილაგე ხელით მასაჟი და აპარატით საერთოდ გამიქრა. ანუ დროულად მივხედე, კი და კიდევ ქეთი თქვენთან ერთ-ერთი პროცედურა გამიკეთეს აპარატი ველა შეიპი, კი ძალიან მომეწონა და აბა მაგასაც რო ერთი ორი სიტყვა თქვა. კი, ველა შეიპი სხვათა შორის დასახელდა გასულ წელს ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ აპარატურულ მეთოდად მსოფლიოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მასაჟისტი და ის იყო ძალიან კმაყოფილი მოკლედ. კი, მართლაც ძალიან მაგარი აპარატია. ველა შეიპი მუშაობს ვაკუუმით, რამოდენიმე თავაკი აქვს ვაკუუმი, სხივების თერაპია და ერთმანეთთან და კომბინირებულად ძალიან კარგად მუშაობს და აი მაგალითად წეღან იმიტომ ვახსენე, რომ რამოდენიმე მეთოდი და განსხვავებული მეთოდი იმიტომ არის კლინიკაში დანერგილი, რომ მაგალითად აი ვენების პრობლემა ვისაც აქვს, იმას ვუკეთებთ ენდოსფეროს, ველა შეიპი ვაკუუმით მუშაობს და ცოტა ეს პრობლემა ვისაც აქვს ვაკუუმზე ვერ ვმუშაობთ, მაგრამ თუ არაფრის პრობლემა არ გვაქვს, ველა შეიპი და ენდოსფეროს პროცედურა არის იდეალური სხეულის კორექციისთვის. აი ყველაზე კარგი კომბინაცია იმისთვის, რომ მოიგვაროთ ის პრობლემები, რა პრობლემებიც გვაქვს, მაგალითად ცელულიტი კორექცია თუ ცხიმის წვა. ნუ ესე იგი არ ვიცი, ესე იგი ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ სხეულის მაინც ყველაფერი არის ინდივიდუალური, ვთქვათ ეს, ამისთვის არსებობს კონსულტაცია პროფესიონალი ექიმის. რა თქმა უნდა. როდესაც მოდიხართ, გზომავენ, გწონავენ, გწონიან და შენი მიხედვით აკონტროლებენ ნამდვილად შენი პრობლემის მიხედვით აკონტროლებენ ყველა პროცედურის შემდეგ შენ შედეგებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ ამ ყველაფერს კვებითად შეუწყობთ ხელს, მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ მართლა ძალიან კარგ შედეგს მივიღებთ და გაზაფხულზე შფოთვით აღარ შევხვდებით ზაფხულს და ვიქნებით ფორმაში. ნუ რა ვიცი, გალამაზებულები და დასაწყები მაქვს აუცილებლად ვეღარ ისე გვიყვარს ხოლმე ქართველების სენია ეს, რა, აი როცა მზეს დავინახავთ, მაშინ გვიჩნდება მოტივაცია, რომ ეს პროცედურები დავიწყოთ და ხო, ნუ ზამთარში ცოტა გვეზარება ხოლმე ეს ყველაფერი, თუმცა კარგია ხოლმე ცოტა ნანდრევად დავიწყოთ, მაგრამ არც დაგვიანებული არ არის და რა თქმა უნდა, თან როცა ესეთი საოცარი ცენტრი არსებობს და ესეთი კარგი სპეციალისტები ხო, ეს მიმართულება აქვს აღებული და ამიტომაც ძალიან პროფესიონალები არიან ამ მიმართულებით. უღრმესი მადლობა ქეთი, ესეთი საინტერესო ინფორმაციისთვის. დღეისათვის სულ ეს იყო, კარგად ბრძანდებოდეთ.